Arasantarob organizatsia kulturul humanitarul fondi sohumi 2015 წლიდან ოჯახში ძალადობის კანონის იმპლემენტაციის მონიტორინგს ახორციელებს. Ფოკუს ჯგუფები კანონის აღსრულებაში არსებულ ხარვეზებს პრაქტიკული მაგალითებით სწავლობენ. Პროექტის ფარგლებში ჟურნალისტებთან მორიგი შეხვედრა გაიმართა, სადაც ფოკუს ჯგუფების მიერ გაწეული საქმიანობაში აჯამეს ყურადღება გამახვილდა მედიის როლზე ძალადობის საკითხების გაშუქებაში. დღევანდელი შეხვედრა ფოკუს ჯგუფი ჟურნალისტებთან ჩატარდა სწორედ ამ კანონის მონიტორინგის ფარგლებში. Უნდა აღვნიშნო, რომ მესამე წელია უკვე ორგანიზაცია მუშაობს კანონის მონიტორინგის ფარგლებში და დღევანდელი შეხვედრაც სწორედ ჟურნალისტების ჩართულობაზე, მათ პრობლემის აქტუალიზაციასა და გაშუქებაზე მიეძღვნა და აქ გამოიკვეთა ჟურნალისტების დიდი როლი არამარტო პრობლემის გაშუქებაში, არამედ მის თანმიმდევრობაში, თუ რამდენად თანმიმდევრულად ახორციელებენ ისინი მონიტორინგს თვითონ ძალადობის პრობლემის გაშუქებასა და მის შემდგომ ეტაპებზე. კულტურ ჰუმანიტარული ფონდი სოხუმი 2015 წლიდან ახორციელებს ოჯახის ძალადობის კანონის იმპლემენტაციის მონიტორინგს. Კონკრეტულად ტარდება ფოკუს ჯგუფები და ჩაღმავებული ინტერვიუები იმისათვის, რომ გამოვლინდეს, თუ რა ლაფსუსები არის კანონის განხორციელების კუთხით, რა შეიძლება დაიხვეწოს, რა მიმართულებით არის აუცილებელი უფრო ყურადღების გამახვილება და მუშაობის გაძლიერება. Შეხვედრების შედეგად გამოვლენილი კონკრეტული მიღწევები თუ დარღვევები უკვე ჩამოყალიბდება რეკომენდაციების სახით და ეგზავნება შესაბამის უწყებებს, რათა უკვე შემდგომ მოხდეს მათი ინტეგრირება კანონში და დაიხვეწოს მიდგომები, შეიცვალოს. Სულ ახლახანს კანონში ძალიან ბევრი ცვლილება შევიდა ოჯახში ძალადობის და ქალთა მიმართ ძალადობის კუთხით, მათი პრევენციისა და აღკვეთის და ასევე იმ ქმედითი ღონისძიებების გატარების კუთხით, რომელიც ახალი არის და რა თქმა უნდა ამის შესახებ მედიას უნდა ქონდეს ვრცელი ინფორმაცია, რომ სწორად მოხდეს გაშუქება აი ამ ფაქტების, იქ დაზარალებული შესახებ იყოს სწორი ინფორმაცია გადმიწოდებული მსმენელებისა და მაყურებლებისათვის, ასევე მკითხველებისათვის და ასევე მოძალადის შესახებ. ჩვენ ხშირად სამწუხაროდ მედიას ცოდავს იმაში, რომ ჩვენ და უნებურად ვამშღავნებთ ხოლმე ამა თუ იმ ქმედებით მოძალადის შესახებ ახებ ინფორმაციას, რომელიც არ არის ჯერ დადასტურებული და დასაბუთებული. ამიტომ მედია კარგად უნდა გაერკვიოს ამ საკითხებში, მით უფრო რომ ეს ახალი არის, ეხა რასაც ჩვენ კანონმდებლობა გვთავაზობს.